ვინ დამიბედა გზები პოეტის, ვინ გამამზადა საბედისწეროდ. ნუთუ ამ ქვეყნად მისთვის მოვედი, რომ უნდა მხოლოდ ლექსები ვწერო. ნუთუ სხვა რამე სიმღერის გარდა ვერ უშველი და ტკივილებს ჩემსას, ან რატომ არის რომ ყოველ ქალთან გამიჯნურება მჩვევია ლექსად. უმეგობრობა არ მიგლოვია და არც მოლექსე მყავს წინაპარი, მე ზღაპარი თუ გამიგონია, ბაბუა ჩემის თქმული ზღაპარი. და მხოლოდ ჯიში მიმაგრებს სტრიქონს, ჯიში გმირული, ჯიში ქართული, ბაბუა ჩემი ვაჟკაცი იყო, სატევარით და ცხენით განთქმული. მან დიდ მუხნარში მოჰკლა ტახები და მათი ხორცით მზდიდა ნიადაგ, მიტომ არ მიყვარს მე არ ტახები და მიტომ ვარ გვარ ადამიანად. მან ერთხელ განგებ დამკოდა მხარში და უცოდველი სისხლი მადინა, სველ ბალახებში დამტოვა ბავშვი და მწვერვალები გადინადირა. მას შემდეგ ბევრის მკლავი ავცელე, შვებაც ვიგემე და გაჭირვებაც და ვიდრე ლექსად არ გადავწერე, მანამდე მკლავდა მე ეს ჭრილობა. ბაბუა ჩემმა ბუნების კარი გამიღო ოხრით და სიმძიმილით და შთამაგონა, რომ ლექსი არის კაცის და ქვეყნის გულის ტკივილი. მან შემაყვარა სამშობლო ჩემი, რომლისთვის ბევრმა სისხლი დაღვარა, მან შემაყვარა ბუნების ცრემლი და სალამურიც მან შემაყვარა. სამშობლოს ტრფობით გული დავსერე, მათრობდა როგორც ღვინო ყვარული და ვიდრე ლექსად არ გადავწერე, მანამდე მკლავდა ეგ სიყვარული. ლექსმა კი შეკრა ჭრილობა ცივი და გაანათა ჩემი კაცობა და ჩემი გულის ყოველგვარ ტკივილს მხოლოდ და მხოლოდ ლექსმა აჯობა. ვერც დედის ხელმა, ვერც სატრფოს ეშხმა ვერ გამიყუჩა ჭაბუკს იარა და ჩემი გულის გმირული კვნესა მარტოდენ ლექსმა გაიზიარა. მეც მიტომ ვბედავ არწიულ ყივილს, როცა გულს გაჰკრავს ცივი ნიავი, რომ ლექსი შველის ყოველგვარ ტკივილს და ლექსი თვითონ ტკივილი არის. და რადგან მერგო ვიყო პოეტი, ჩემი ცხოვრების საბედისწეროდ, რადგან ამ ქვეყნად მისთვის მოვედი, რომ უნდა მხოლოდ ლექსები ვწერო, რადგან სხვა რამე სიმღერის გარდა ახლაც ვერ შველის ტკივილებს ჩემსას, ჯერა ამ დიად ბუნების კართან მე თვით სიკვდილსაც გარდავქმნი ლექსად..